მივესალმებ ჩვენს შემდეგ სტუმარს სოსო გიორგაძე საქართველოს ინტელექტუალური საკუთრების ეროვნული ცენტრის საკპატენტის თავმჯდომარე გვერდება პირდაპირ ეთერში. მადლობა ბატონო სოსო რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში და გამონახეთ დრო. თქვენ იმყოფებოდით პეკინში სადაც შეხვდით ჩინეთის სახალხო რესპუბლიკის ინტელექტუალური საკუთრების ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელს. ამ შეხვედრაზე ხელი მოეწერა როგორც ვიცით შეთანხმებას რომლის მიხედვითაც განისაზღვრა სამომავლო თანამშრომლობა გეოგრაფიული აღნიშვნის დაცვის მიმართულებით. რას ითვალისწინებს ეს შეთანხმება და რა ღირსშესახები შედეგების მომტანია როგორც მწარმოებლისთვის ისე მომხმარებლისთვის ასევე ინტელექტუალური საკითხების დარგის სპეციალისტებისთვის ეს ყველაფერი. საღამოშვიდობის უპირველესად მადლობას გიხდით მოწვევისათვის. საკპატენცა და ჩინეთის ინტელექტუალური საკუთრების ოფისის შორის ურთიერთობის გაღრმავებისათვის პირველი მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადაიდგა გასულ წელს 2023 წლის ივლისში. ხელი მოეწერა ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმს, რაც ითვალისწინებს ინტელექტუალური საკუთრების სფეროში ორ უწყებას შორის როგორც კვალიფიკაციის გაცვლის, ასევე სხვადასხვა სტრატეგიულ საკითხებზე თანამშრომლობას. მინდა გამოყო ის ასპექტები, რომელიც განსაზღვრავს ჩვენს ინტერესს ჩინეთთან ურთიერთობის კუთხით, გულისხმობ ინტელექტუალური საკუთრების სფეროს. მოგეხსენებათ, რომ ინტელექტუალური საკუთრების სფერო სამ ძირითად ასპექტს ასე ვთქვათ აერთიანებს. პირველი ეს არის საპატენტო საქმიანობა, რაც თავისთავში გულისხმობს ახალი ტექნოლოგიების გამოგონებების, სამეცნიერო მიღწევების რეგისტრაციასა და დაცვას. იცით, რომ ჩინეთი მსოფლიოში ერთ-ერთი წამყვანი ქვეყანაა, სადაც ახალი ტექნოლოგიები ძალიან დიდ როლს ასრულებს. შესაბამისად, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩინური ტექნოლოგიები, ჩინური კომპანიები, რომლებიც აწარმოებენ ახალ ტექნოლოგიებს, შემოდიოდნენ საქართველოში და ეხმარებოდნენ ბიზნეს განვითარებაში, რასაც ასევე დიდი მნიშვნელობა აქვს სამეცნიერო თვალსაზრით ქართული სამეცნიერო სივრცის განვითარებისათვის. მეორე მნიშვნელოვანი ნაწილი, რომელსაც ინტელექტუალური საკუთრება მოიცავს, ეს არის სასაქონლო ნიშანი, ეგრეთ წოდებული სავაჭრო ნიშანი. როდესაც უცხოური კომპანია საქართველოში და საქპატენტში თავის სასაქონლო ნიშანს იცავს, ეს პირდაპირი განაცხადია, რომ ისაპირებს საქართველოში ინვესტიციის განხორციელებას და შესაბამისად ეს მეორე მნიშვნელოვანი ნაწილია, რომელსაც ჩვენ დაინტერესებული ვართ ჩინეთთან სტრატეგიული ურთიერთობის თვალსაზრისით. და ცხადია, როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ ამ ორ უწყებას შორის ურთიერთობის გაღრმავებაზე, ბუნებრივია პრაგმატული ინტერესებით ხელმძღვანელობთ ჩვენი ქვეყნის პრაგმატული ინტერესებით და ასევე ბუნებრივია აუცილებელია, რომ ეს ორ მხრივ სარგებელს ითვალისწინებდეს ორივე ქვეყნისთვის და ორივე უწყებისთვის. მინდა აღნიშნო სტატისტიკური მონაცემებით, რომ დღეის მდგომარეობით საქპატენტში მიმდინარე განაცხადების 10% სწორედ ჩინეთის რესპუბლიკიდან არის შემოსული, რაც კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს იმ დიდ მნიშვნელობას, რომელიც აქვს ამ ორი ქვეყნის უწყებებს შორის თანამშრომლობას. თქვენ აღნიშნეთ უკვე რამდენიმე დღის წინ გაფორმებული ურთიერთგანზრახვათა შეთანხმება, რომელიც პირდაპირ ითვალისწინებს გეოგრაფიული აღნიშვნებისა და ადგილწარმოშობის დასახელების პროდუქტების დარგში თანამშრომლობას. ეს სწორედ მესამე მნიშვნელოვანი დარგია. ზეგან აღნიშნე, რომ სამი მნიშვნელოვანი მიმართულება შეიძლება გამოყოთ ინტელექტუალური საკუთრების სფეროში. ქართული უნიკალური პროდუქტები, რომლებიც დაცულია გეოგრაფიული აღნიშვნებისა თუ ადგილწარმოშობის დასახელების სტატუსით, ბუნებრივია იმსახურებს, რომ თემო მსოფლიომ გაიცნოს და ქართველი მეწარმეები, სასოფლო სამეურნეო დარგის მეწარმეები ცხადია საჭიროებენ მხარდაჭერას, რომ აითვისონ ახალი ბაზრები. სწორედ ამ კუთხით მინდა გითხრათ. მილიარდნახევრიანი მოსახლეობით. ამ კონფერენციის გარდა მთავრობის წარმომადგენლებისა ამ კონფერენციაზე მთავრობის წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ და ბიზნეს ლიდერებიც იყვნენ, როგორც ცნობილია. ეკონომიკის განვითარების კუთხით რომ ვისაუბროთ, რა გავლენა აქვს ინტელექტუალურ საკუთრებას ეკონომიკაზე და რა ეფექტი შეიძლება ჰქონდეს ინტელექტუალური საკუთრების დაცვას ჩვენი ქვეყნის ეკონომიკაზე ზოგადად? ცხადია, ამ კონკრეტულ შემთხვევაში საუბრო გეოგრაფიულ აღნიშვნებზე, აქ საუბარია ქართულ პროდუქტებზე, იქნება ეს ღვინო თუ მინერალური წყლები. დღემდე ასეთი პროდუქტების ჩინეთში გატანა რა თქმა უნდა ხდება, თუმცა მათი იქ დაცვა, როგორც ქართული უნიკალური პროდუქტების დაცვა, ცალცაკე განცხადებით და მხოლოდ კონკრეტული ვადით არის შესაძლებელი. ეს ხერხდება მათთვის სასერტიფიკაციო ნიშნის მინიჭების კუთხით. თუმცა ის შეთანხმება, რომელიც ახლახან გაფორმდა საქმეთეთსა და ჩინეთის ინტელექტუალური საკუთრების ოფისის შორის, ითვალისწინებს მუშაობას, რათა შევარჩიოთ და ურთიერთ აღიარება მოახდინოთ მხარეებს შორის ამ უნიკალური პროდუქტების, სასოფლო სამეურნეო პროდუქტების გულისხმობთ, რაც საშუალებას მოგცემს, რომ ქართველ მეწარმეებს შეეძლებათ
თავიანთი პროდუქცია ისე შეიტანონ ჩინეთში და დაიცვან, რომ აღარ დაჭირდეთ ცალკეული ღონისძიების გატარება, არამედ ჩინეთის სახელმწიფო, ისევე როგორც საქართველოში ჩვენი ქვეყანა ჩინურ პროდუქციაზე, აიღებს ვალდებულებას, რომ თვითონ დაიცავს ამ პროდუქტებს გაყალბებისგან და მათი ბაზარი იქნება დაცული. რაც შეეხება დანარჩენ ნაწილს, მე ორ სხვა მნიშვნელოვან ნაწილზე ვისაუბრე, ასევე რომელსაც დიდი მნიშვნელობა აქვს ეკონომიკაზე, ეს იყო ახალი ტექნოლოგიები, რომლებიც განსაზღვრავს თანამედროვე ეკონომიკას, ეს შეგვიძლია პირდაპირ თქვა, და ასევე სასაქონლო ნიშნები, როგორც ასე ვთქვა, მნიშვნელოვანი ფენომენი, სახელწოდება კომპანიის, რომლის დაცვაც ხდება ასევე საპატენტო უწყებებში, ამ მიმართულებითაც ბუნებრივია ჩვენ გვაქვს ურთიერთ თანამშრომლობა და ეს ორივე ის ნაწილია, რომელიც გავლენას ახდენს ეკონომიკურ თანამშრომლობაზე. თქვენ ახსენეთ შეხვედრა, კონფერენცია, რომელსაც გარდა ამ ხელმოწერისა ჰქონდა საშუალება დავსწრებოდი, მაშინ მონაწილეობას იღებდნენ ინტელექტუალური საკუთრების მსოფლიო ორგანიზაციის პრეზიდენტი და სხვა თანამდებობის პირები და ასევე ჩინეთის მთავრობის წარმომადგენლები, მათ შორის პეკინის ვიცემერი, სხვადასხვა სამინისტროს წარმომადგენლები, მინისტრის მოადგილეები და საბოლოო ჯამში ჩვენ ჰქონდა შესაძლებლობა, რომ არამხოლოდ საპატენტო უწყებებისთვის, არამედ სამთავრობო უწყებებისთვის გაგვეცნო ქართული ეკონომიკის, ქართული ინტელექტუალური საკუთრების სფეროს პოტენციალი. ასევე ჰქონდა საშუალება, რომ ვრცელი პრეზენტაციით წარდგარიყავი საერთაშორისო საზოგადოების წინაშე, რომლის დიდი ნაწილი მიძღვნილი იყო სწორედ ქართულ გეოგრაფიულ აღნიშვნებს, ქართულ უნიკალურ სასოფლო-სამეურნეო პროდუქტებს და იმ მიდგომებს, რომელსაც ჩვენ საქართველოში ვიყენებთ. აქვე მინდა ვისარგებლოთ თქვენი ეთერით და აღნიშნო, რომ ჩვენთვის საერთაშორისო ურთიერთობები ამ კუთხით ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან მნიშვნელოვანია აღიარება მთელი მსოფლიოს მასშტაბით. ჩვენ პატარა ქვეყანა ვართ, თუმცა ინტელექტუალური რესურსი არის სწორედ ის რესურსი, რომელიც უდიდეს გავლენას ახდენს ქვეყნის განვითარებაზე. შესაბამისად, სხვა ქვეყნებისთვის საერთაშორისო დონეზე საქვეპატენტის აღიარება არის ძალიან მნიშვნელოვანი. წელს ჩვენ ამისთვის ბევრი მნიშვნელოვანი ღონისძიება განვახორციელეთ. პირველ რიგში მინდა აღნიშნო ევროპის საპატენტო უწყებასთან ეპოსთან მიღწეული შეთანხმება, რომ ევროპული პატენტების ვალიდაცია მოხდა საქართველოში. ეს იყო ერთ-ერთი უდიდესი აღიარება და ასევე მინდა აღნიშნო ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიში, სადაც პირდაპირ იყო მითითებული, რომ საქართველოში საქპატენტი წარმატებით ახორციელებს ინტელექტუალური საკუთრების დაცვას. სწორედ ეს აღიარება საბოლოო ჯამში გვაძლევს საშუალებას, რომ ეს სამივე მნიშვნელოვანი სეგმენტი მსოფლიოს მასშტაბით იყოს მოზიდული საქართველოში და ინვესტორებმა მთელი მსოფლიოდან, ვინც ინტელექტუალური საკუთრებას იყენებს თავისი ბიზნესის განვითარებისთვის, და ეს დიდი წილია მსოფლიო ბიზნესის, მათ იცოდნენ, რომ საქართველო არის მათთვის ხელმისაწვდომი და არამხოლოდ ხელმისაწვდომი, წარმატების ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, საზომი შეიძლება იყოს, რომ ამ ქვეყანაში მათ დაიცვან თავიანთი საკუთრება და განახორციელონ თავიანთი საქმიანობა. კი ბატონო, როგორც ვიცი, საქართველოში იგეგმება ჩინეთის ინტელექტუალური საკუთრების ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელის შენ ჩანგუის ვიზიტი. მომავლო გეგმებზეც რომ გითხრათ, ორიოდე სიტყვა საინტერესოა. ჰქონდა საშუალება, რომ ამ შეხვედრის ფარგლებში მომეწვია ჩემი კოლეგა ჩინეთიდან. ჩინეთში ეს ძალიან დიდი ორგანიზაცია, ინფორმაციის სახით გეტყვით, რომ დაახლოებით 15,000-მდე თანამშრომლებს აერთიანებს და მილიონობით განცხადებას და უზარმაზარი ბიუჯეტით. პირველი შემთხვევაა, როდესაც საქართველოს ეწევა ჩინეთიდან იქაური ინტელექტუალური საკუთრების ოფისის ხელმძღვანელი. შეხვედრა, ორპრივი შეხვედრები, რომლებიც საქართველოში გამართება, შედგება ოქტომბერში და საშუალება გვექნება ადგილზე მათ გავაცნოთ ჩვენი მუშაობის სპეციფიკა, გარდა ისა იგეგმება, რომ ურთიერთობის კიდე უფრო მეტ ახალ უფრო მეტად განვითარებულ ახალ ეტაპზე გადავიდეთ, რაც საშუალებას მოგცემს ასევე, რომ ქართველ სპეციალისტებს და არამხოლოდ საქვეპატენტიდან საშუალება ჰქონდეთ, რომ კვალიფიკაცია აიმაღლონ ჩინეთში. კიდევ ერთხელ აღნიშნა, რომ ინტელექტუალური საკუთრების სფეროში ეს ერთ-ერთი წამყვანი ქვეყანაა, გამომდინარე იქიდან სულ ცოტა, რომ უმსხვილესი კომპანიები ჩინეთშია განლაგებული, რომლებიც აწარმოებენ მათ შორის ახალ ტექნოლოგიებს, და აქვე მინდა გაუსვა ხაზი სტრატეგიას, რის გამოც საქართველოში ძალიან მნიშვნელოვანია ინტელექტუალური საკუთრების დაცვა. ჩვენ ქვეყანაში საქართველოს სახელმწიფო პოლიტიკაა, ხელისუფლების პოლიტიკაა, რომ ჩვენი მთავარი რესურსი არის ადამიანი. ადამიანური რესურსები, თითოეული ადამიანისთვის შესაძლებლობების მიცემა, მათთვის განათლების მიცემა, იმის რომ ქვეყანა განვითაროთ, ეს არის საუკეთესო გზა ქვეყნის გაძლიერებისა და განვითარებისათვის და გაერთიანებისაკენ. სწორედ ამიტომ ინტელექტუალური საკუთრება, როგორც ჩვენი ქვეყნის მოწყვლადი რესურსი, რომელზედაც უნდა დადგეს ჩვენი ეკონომიკა, ჩვენი მომავალი, ამიტომაც ხდება ასეთი განსაკუთრებული მნიშვნელობის მინიჭება. მინდა მადლობა უთხრა კიდევ ერთხელ საქართველოს მთავრობას, საქართველოს ხელისუფლებას იმისთვის, რომ ჩვენ საშუალება გვაქვს, რომ მსოფლიოს მასშტაბით ასეთი მოწინავე პოზიციები გვეჭიროს და ამაზე არაერთი საერთაშორისო რეიტინგი მეტყველებს, რომ საქართველოში ინტელექტუალური საკუთრება არის მაღალი დონით დაცული და საქვეპატენტი წარმატებით ახორციელებს თავის ფუნქციამოვალეობებს. კი ბატონო, წარმატებებს გისურვებთ.